cool. This I thought I saw put there, Jimmy. არ მიყვენენ ხა? აა, მე მიყვენენ. კაი. ხა, შეგიძლია ახლოს მოხვიდე? აა, კაი. ახლოს მოხვიდე და აი განახო რა ხდება ახლა, აღარ ჩემი როგორა ფუტკარი. როგორა დასეული ამაზე. და რამდენი გამრავლ და ხვიჭები მაგ შეშაწყობი, ბიჭა არ ყოფნის და იმიტომ გახლა ასე. მე რა დონეზია ფუტკარი საოცრია. ვაუ. აი ჩამოშენებული აქვს უკვე. ახლა მე რამკების სადაც მაქვს ჩადებული, იმასაც განახებ შენ აქეთ ამახ რამკა ჩადებული. მომოდი სხვა ოჯახზე. კაი. ცოტა გაიწი ახლა შენ აუწიე. ეხლა აშენებენ ესე იგი ამ ყველაფერს, რომ მე თაფლი ჩა გა. აშენებენ ესე. ახლა მომოდი სხვა საფუტკრები ნახოთ. ეს პაკეტები გამომყავ ძედების გასანაყოფიერებელია. დედების გასანაყოფიერებელი რა არის? პაკეტი, პაკეტი. ეგრე ქვია? ხო. ნეკელსიუსები მაგაკეთებული ისეთი ველი და ეგ მე დედები გამოყოფიერებელი და მე რა ვაძლევა რა უცვი ამას დედებს. მოდი ახლა ჩახედოთ კიდე აქ. აი ეს მიდა ჩახედოთ. მე ახლა თან მომიყევი. ეს ორსართულიანებია, უკვე აკაციის თაფლია. ცოტას დავაცვი ერთ კვირას და ამოვიტან. ამოვიტან. ხო, ამოვიტან ახიდან ერთ კვირა და ამოვამო მაგ ახლა ახიდან. მაგრამ ხმეხთ. ეს არა სულ გადაწებილი, უკვე სულ სავსეა თავიდან ბოლომდე. სადღაც თვითო უჯრაში აქინე მაღლიდან გამოდის, სადღაც 1-20 ლიტრა თაფლი მაინც გამოდის აქინე. კოჩა, ბარაკა, ბარაკა. ხო. ეს ჯერ მომთხოვებული არ არის ახლა. მომთხოვები ერთ პირაში უკვე ყალა შეწყდება. და ასია უფრო მეტი მოტანილი აქვს სხვა ოჯახებსაც, უფრო ძლიერი ოჯახებია. ხო. ნუ უფრო ისაა მამ. ეს პატარა საფუტკრეა. ძალიან დიდი საშრომია, ხო? შრომა ჭირდება ძალიან დიდი. ხო, ძალიან შრომატევადია, მაგრამ გიყვარს, როცა გიყვარს შენი საქმე, მაშინ ყველაფერი გამოგდის. კი ბატონო. ხო, ყველაფერი კარგია. უგემრელესი თაფლია. სუ თქვენ თაფს უჭამმე. კაი. ძალიან საუკეთესო ოჯახებია ისინი, ყველა სახის. გასაგები. ზედარად მაინც აკაციის თაფლი გვაქვს და ბიო თაფლი. ხალხიანი და სუბთა. ძალიან საინტერესოა. ეკოლოგიურად სუბთა ყველანაირად. ახლა მითხარი ეს რა არისო? ის ნაყარი. ნაყარი. ნაყარი გამოვიდა. გამოგვიანე რა. სადღაც ჩამატება და ნაყარი გამოუშვა ახლა მაგან. და სუნზე მოდიან, რომ? ხო, საფანგი მქონდა დადგმული, აი ყუთი, აი რაღაც ვიდგია, იქაც ვიდგია ყუთი და ნაყარი შემო თავისი ჩასახდება. აა. რამდენი არიან? თავისი ჩასახდება. ხო, შევლენ თუ არა, გადავიტან და დავდგავ ახალ საფუტკრეში იქით. გადავიტან. მან დედა შეუჩინა ხარისხიანი. აი, ახლა კიდენაც განახებთ რა ხდება. აი. აი ესე. მე რაღაცას განახები იქ მარა. და ესეთი ძალიან საინტერესო. დილამ კონდა დღეს. აი ესეც ჭა, ჭის ცივი და უგემრიელესი წყალი. საკმაოდ ღრმა. და ძალიან ლამაზი. Eso.